ესეც საინტერესო და საოცარ სპორტის სახეობაზე საუბარი ძალიან პოპულარული იყო და იქნება და ძალიან ბევრი კიდე სახლოვან თავშილს აღდგა ჩვენი ქალაქი დაწუნებული ვარ ჩვენი სტუმრების შეწყობითაც რა თქმა უნდა დღეს ჩუბურზე ვისაუბრებთ ორი 38 31 50 და ჩვენ გადაცემის წურს დავუსვით შეკითხვა გინდათ მე ჩვენ გადაცემის თემინა გამდინარე ან თუ სხვა შეიძლება თემა შეკითხვით და სხვა ესე შეკითხვით ორი 38 31 50 და რეგენტ და ჩვენ გახსნ პასუხი და ჩვენ ახლა არ ვარ გოტელემაყურები და მე ინტერნეტში მოხარებული ვიყურებ და ჩვენ შეიძლება კონტაქტებს გამოვიძახოთ ან შეკითხვა უბრალოდ შემდეგ გახსნ პასუხს ხოლო ჩვენი გადაცემის წურები არიან საქართველოს ჩოგურთის ფედერაციის პრეზიდენტ ბადუმი ალექსანდრე მეტრეველი. მოგესალმებით. შემდგომში აკად მოგესალმებით დოკუმენტიაზე. ბატონო. და ბადუმი ზურაბ გაცარავა საქართველოს ჩოგურთის ფედერაციის გენერალური მდივანი და აგრეთვე 2015 წლის ოლიმპიური სამზადისის კოორდინატორი. თამაშებისთვის საერთოდ სამშაბათს ორგანიზებს და ამათ თამაშებს გარჩევს ასეთად. სამამშვიდობის ძალიან დაძაბული გრაფიკი გაქვთ, ვიცი, მადლობა რომ გამარახეთ და მომწაბით და შეგვიძლია თბილისში და არა მარტო თბილისის მოსახლეობას გააცნოთ რა ხდება ამ ჩვენი საყვარელი სპორტის გარშემო თუ ჩანს ინახე გვირაბის ბოლოს და საერთოდ იქნება გვირაბში გამოარჩიდება შემდეგ ცოტა მოვარდო უფრო კარგი ისევ ნახოთ. წარმატებები გვაქვს საერთო ბოლოს რაც მიახცეთ ყველაზე ისე თუ გვაგანაში მოსალოცოთ საერთოდ. მე გადავდებ სულზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ну, რა თქმა უნდა, წარმატებები გვაქვს. აი, გუშინ წინ დაუბრუნდი მე მონთან ერთად ვიყავი ცასული ბუდაპეშტში, სადაც ჩვენ მქონდა ფედერაციის თასის გათამაშება. მოგეხსენებათ, ვიყავით პირველ ლიგაში. იქ მოხვედრა უკვე თავისთავად ზღადია, რომ გმირობის თოლფასია. მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ მოხვედრა ერთია და დარჩენა კიდე უფრო რთულია. ჩვენ შეგაჩვენებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყავით ისე ჯგუფში, სადაც იყო ბელორუსია, პორტუგალია და ბულგარეთი. Ну, ეს გუნდები არის ვარსკვლავები დაკომპლექტებული. ბელორუსიის გუნდის შემადგენლობაში აზარენკა, რომელიც იყო პირველი ჩოგანი და დიდი რა თქმა უნდა, დიდი ალბათობაა, რომ კიდე გახდეს პირველი ჩოგანი, იმიტომ რომ ძალიან კარგად თამაშობს და ეხლა უბრალოდ რაღაც პატარა ტრავმებიაც უხებდა და ცოტა ამოვარდნილია, ასე ვთქვათ, რეიტინგიდან. გავარცოვა პორტუგალიის ნაკრები, ბულგარეთის ნაკრები, სადაც ასევე ისაჩი რაღაცა თალენტთან ეს წადი მოდი ისე შარაპოვის შეხედვარი. Ну, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მარტივია ვიდრე კაცებში. Ну, მაგრამ ეს ხალების ჩოგურთია და რაფერს ვერ იცი. ჩვენ პირველივე დღეს ვითამაშეთ ბელორუსიასთან. ძალიან დაძაბულ ბრძოლაში წავაგეთ. სოფიკო შაფათავამ წააგო 7-5 მესამე სეტში. ეს თამაში რო ჩვენ სასარგებლო დამთავრებულიყო, წყვილში რა თქმა უნდა შანსი ჰქონდა. Ну, მაგრამ ის თამაში დავთმეთ, მაგრამ შემდეგ ჯგუფში მოუგეთ პორტუგალიასაც და ბულგარეთსაც. ჯგუფში დავიკავეთ მეორე ადგილი, მე მგონი ეს არის ძალიან დიდი შედეგი. ჯგუფში სოფო შაფათავა და კი, ამ ეტაპზე რა თქმა უნდა ამათმა ითამაშეს, მაგრამ ნუ ეს გუნდის ხელმძღვანელი ლალიზე რეკიძე და ჩვენი გუნდის კაპიტანი მაკა ჩახნაშვილი წვიდავდნენ. ეს დაიგეგმა, რომ აი ამ ფედერაციის ამ ეტაპზე ასე ჯობდა. ერთეულს თამაშობდა ეკა გორგოძე და სოფიკო შაფათავა და წვილს თამაშობდა ასევე სოფიკო შაფათავა და ოქსანა კალაშნიკოვა. ჩვენ გუნდში ყავდა წელს პირველად წაყვანილი მარიამ ბოლკვაძე, რომელიც არის ახალგაზრდა ჩოგბურთელი, ძალიან პერსპექტიული. ეს გადაწყვეტილება ერთად მივიღეთ და მე მგონი ამ გადაწყვეტილებამ გაამართლა, იმიტომ რომ საბოლოო თამაში თურქეთთან, რომელიც ვითამაშეთ, მარიამმა მოგცა გულა და მისთვის ზოგადად, მისი პერსპექტივისთვის მე მგონი ეს ძალიან კარგი იყო. კარგი, ბადონო ზურა, პერსპექტივა გენერალური დივას. ზრა ტექტებს გენერალური დივას, რა თქმა უნდა, შეგეძლოთ. აი, ეს გუნდი საქართველოს ნაკრები, რამდენ მასში მოსახვედრო კანდიდატები რამდენ ტურნეს თამაშობენ წელიწადში საშუალო და რამდენ უნდა ითამაშონ იმისათვის რომ აი ეს ზრდა მოხდეს ჩვენ მომხდეს. მაგრამ მე მოგახსენებთ
საქმე იმაშია რომ ჩვენი გოგონები ყველაზე პირველი საკითხი და ძალიან პირველი საკითხია საქმე იმაშია რომ ჩვენი გოგონები წარმოებაში გასულები არის და მონაწილეობა სხვადასხვა საერთაშორისო ტურნირებში ჩვენ წლის ბოლოს გვაქვს მოდელი ეკოზე ტურნირი საქართველოს ჩემპიონატი ასე ვთქვათ სადაც ყველა მონა მიიღოს მონაწილეობა აი სავალდებულო ჩვენ ფედერაცია ამას სავალდებულო თulis აი ამ ვორიზებით კალენდება საქართველოს დაგზავნილი გუნდი როგორც ვაჟებში ასევე მამაკაცებში ანუ მათი შედეგები რა დაგვიგულია ნუ მაგაც აქ ვითვალისწინებთან საერთაშორისო შედეგებსაც აგდურო შედეგებსაც და ასე შემდეგ რა თქმა უნდა საერთაშორისო რეიტინგსაც მაგრამ თქვა რომ ეს ჩვენი მოთამაშეები ამ საერთაშორისო ასპარეზზე როგორ ხდებიან თავისი სახსრებით ხდებიან ფედერაცია ფინანსებს სახელმწიფო ვინმე ქვემოქმედი თუ უცხოურო პირებთან აი კონტრაქტი გადიგები შედეგად ფედერაციას ლომის იღებულოს მათ დაფინანსებაში ეს ბატონი აკას ძიდი დამსახურება რა თქმა უნდა რომ ვიღა ყოფილა ეს თამამაჩემელია თქვა აკას მოსულშიდა ეს საკითხი ასე თუ ისე დადასტა რომ გოგონდები და ვაჟები დაფინანსებულია შემძლების დაგვარათ ასაკურულა ჩვენი სახსრებიდან გამომდინარე მე შემიძლია თქვა რომ ფული არასდროს არის საკმარისი რო იყოს მიმდინარე ის არიქება საკმარისი ჩვენი სახსრებიდან გამომდინარე გოგონდები და ვაჟები შეძები და გვარად არის დაკმაყოფილებული. ჩვენ შეგვიძლია მაგრამ სახელმწიფო მოწოდეთ პრიორიტეტად უნდა მიიჩნიოს. პრობლემებიდან ამბულატორიის ქართულ ჩებულს ერთ-ერთი არა ერთ-ერთი ყველაზე მთავარ პრიორიტეტად დააყენება და გამოცხადება და ნუ შეიძლება არ არის ეს იდეალური მაგალითი, მაგრამ პირველი რაც გახსენდება ხოლმე ადამიანს, უცხო როდესაც კაბინეტში იყოს ეს პრეზიდენტი, რომ ის სიყვარულით უფრო ტარკიშევის დამსახურება ვერ გქონდა, მაგრამ ფონდი ხო შეიძლება საპრეზიდენტო ფონდი, რომელიც ჩოგურთის გამიტარებას ნუ ჩვენ ამ სიამოვნებას მოკლებულები ვართ, საუბარია. ხო, მაგრამ ეს ამ სახელმწიფო ნება უნდა იყოს ამ ნიმე პიროვნების. ხო, დასაგრულია, კი ბატონო. რა თქმა უნდა, ზოგადად ნებისმიერი სახეობა რო განვითარდეს, ალბათ სახელმწიფო ჩართულობა უნდა არსებობდეს იმ დროს, მაგრამ ძალიან ძნელია. აი, ბატონმა ზურამ როგორც ბრძანა, კი, ნუ ჩვენ ფედერაციიდან რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ დავეხმაროთ ჩვენ მოთამაშეებს, მამაკაცებსაც, ქალებსაც, გოგონებსაც, ვაჟებსაც, მაგრამ ნუ იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გაგვაჩნია, რა სახსრების გაგვაჩნია. ნუ სამწუხაროდ ეხლა ჩვენი ქართული ფედერაცია არ არის არც საფრანგეთის, არც დიდი ბრიტანეთის ჩოგურთის ფედერაცია, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ მოთამაშეებს ესე ვერ ვეხმარებით, როგორც ეხმარებიან სხვები. ჩვენ რო ამის საშუალება ქონო და ალბათ ანა ტატიშვილსაც არ დავკარგავდით. ამეთანხმები ზუსტად. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები. აი სამაშო ჩოგურთს თამამიდეთ იგივე ანკოვიზაცია 8 12 14 წლის აი მოზარდები. ან ბავშვები და მოზარდები. აღლობით 30 კონკრეტს ხმაის თამაშობენ. ნუ საქართველოს ჩოგურთის ფედერაციის კალენდარი. კი, მე აღნიშნე მაგერამ უბრალოდ მაგმედია ბატონო ზურაბ ესე იგი საქართველოს ჩოგურთის ფედერაციის კალენდარი რო ჩახედოთ, გადატვირთულია, არ არსებობს კვირა, იანვრიდან დაწყებული, ნოემბრიდან დაწყებული, რამოდენ დეგები დავთავრებული, არ იყოს თურქი. გადაჭედილია საქართველოს ჩოგურთის ფედერაციის კალენდარი ღონისძიებებით. 8, 12, 14 და ასე შემდეგ მონაწილეებით. ასე რომ ბავშვები უმოქმედოდ არ არის. მაგრამ მე ბავშვი რო გება და თუნდაც პერსპექტიულ კარგ სპორტსმენად ჩამოყალიბდეს, თუმცა ესეც ფინალური საკითხია, ხო, რამდენად ჩაცმის პერსპექტივა, იმიტომ რომ სამწუხაროდ 100-ია ჩოგურში რომ ბევრი მშობელი რა მავდება და თავის შვილი უფრო ფედერერად მიაჩნია და ფუტბოლის და ექსპერტების აზრს მე რო კურს არ უდებს ხოლმე და აქედან არის ეს მოარული რაღაც აზრი ფრაზა რომ ჩოგურში ძალიან ძვირიანი სპორტია და ამიტომაც ნამდვილად არ არის ძვირიანი თუ ას მარტო აჩნი ამის ნიჭი თუ ნიჭი არ გააჩნია ეს უბრალოდ ტანჯვა გახდება იმ ადამიანისთვის და შემდეგ ტრავმების მეტი არაფერი არ გარდელები მაქსიმალისტებია და ყველა გამიერო თავის შვილი არის ფედერალური და ვეტერანი ჩოგურთელებიც კარგად გძნობდნენ თავს საქართველოში და თუ იქში მეტრე დენიამოს კონფერენცია ქონდა ნუ ახმაძაც ახალ ვერავართ კარგად მაგრამ მეტი ახალი რო აშენდება ძიგუსი კარგად პატერალს უნდა კვეც გამოგვიყოფა რა თქმა უნდა, რაც კალენდარს ეხება, რა თქმა უნდა, ჩვენი კალენდარი დატვირთულია, მაგრამ მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს კალენდარი დატვირთულია უფრო ზაფხულის თვეებში. რატო? ერთადერთი მიზეზის გამო, ამიტომ რომ ინფრასტრუქტურის არარსებობის გამო. ჩვენ რო გქონდეს სათანადო დარბაზები დედაქალაქშიც და რეგიონებშიც, რა თქმა უნდა, ჩვენი კალენდარი ზამთარშიც იქნებოდა დატვირთული, მაგრამ არ არის მაგის საშუალება და
როცა იქიდან გამომდინარე სამი დარბაზია რეალურად. ნო დარბაზი ნაკლებობად სამი დარბაზია, სულ 6 დახურული კორტი აქვს. აუ 6 დახურული კორტი ყველა ქალაქში წარმოიდგინეთ. არამედ რომლიდანაც ერთი შეიძლება ჩაითვალოს, სადაც შეიძლება რომ შეჯიბრი ჩაატარო. ხო, მე შეჯიბრს არ გამურავ ელემენტ თუ ვაჟი გულს. მაგრამ ვაკის ვაჟი არ ჩოლები პორტესაც მოყარულები ერთხელ დაუდიოთ ეს პოსვენების ვარჯიშობები. ნუ ეს დაკარგვაც გამიმართლავთ, რომ ასეთი ამინები ზაფხულშიც იშვიათად არის ხოლმე, მაგრამ რა თქმა უნდა, პორტები ინფრასტრუქტურა ხო ელემენტარულად იქაც თავისუფლად შეიძლება რა მინი ტურნირი ჩატარება, დამხმარე პორტად გამოიყენო, მაგრამ ადმინისტრაციული შენობა, პარკინგი, ეს იქნება ის ბაზა, რომელიც აბსოლუტურად შეესაბამება ყველა ევროპულ სტანდარტს. მაგრამ ოლიმპიადისთვის ეს არ არის ჩვენი ფედერაციის მოთხოვნა, ეს არის საერთაშორისო ჩოგბურთის ფედერაციის მოთხოვნა და ასევე ოლიმპიური კომიტეტის. ვაკის პარკის კორტები, ეს ორი მოედანი უნდა იყოს აუცილებლად ოფიციალური სავარჯიშო მოედნები გაიან ფესტივალისთვის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ჯერ ერთი იქ ალბათ უნდა გამოიცვალოს საფარიც და რა თქმა უნდა უნდა გაკეთდეს გასახდელიც. აი, ამერე ხო ისტორიული კადრებია. ბაბათა ალექსანდრე მეტროლი უფროსი თამაშობს და ის თამაშს საქართველოს და საქართველოს კავშირის მაშინ აქტუალური უყურებდა და ძალიან გასაღადა გარკვეულ წილად ამანაც შემოიტანა საქართველოს ჩამფაგმა ჩოგურთის ბუმი, იმიტომ რომ მე მაშინ პატარა ვიყავ და ზუსტად მაშინ დავიწყე, მაგრამ ყველგან იყო, მე არ ვახსოვს, გაგეჩერები ნახე და ჩოგურთის თამაში არც უნდა და ყალი გამაკრებელი არც უნდა. სხვათაშორის აქვს თუ ისე ცოტა ქართველს აქვს უიმბლდონი ნათამაშები პრინციპში უკვე ბალახზე. რამდენ ადამიანს აქვს ნათამაშები? ხო, მე შემიძლია ჩამოვთვალო. აი, ხო, შემიძლია ჩამოვთვალო. თუ არ ჩავთვლით ალიკას და თემურ, დინარი ჟულს აქვს თან ნათამაშები, ნუგზარს, ირაკლი ლაბაძეს აქვს ნათამაში, ლეილას. იერმოლოვას აქვს ნათამაში. იბატონო. ანუ შვიდი რვა კაცი საქართველოსთვის და ჩვენი პატარა ქვეყნისთვის მომული საკმარისი რაოდენობაა, მაგრამ თუ კიდე ბევრი ითამაშებს, უკეთესი იქნება. დიდ წნეს რაშიც ეს ხალხი ახერხებდა ამას. ის არ შემოდა თავის დროზე. ასპარეზზე რომ გაეგარა საქართველოს სახელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მე აქ მეტყვი, აკა შეიძლება არის ეს პარტი მაყურებელს. მომეჩერო ვიღაშავე კარგია თორემდა მაგრამ არა მეგობარებო როდესაც აიმოჯა ნიუ-იორკსა ჩამოართვა ინტერვიუ მაგრამ და იგი თომა ალექსანდრა ბალდა უთხრა რომ მე ვარ ვარო საბჭოთა რუსი სპორტმენი რუსის მე არ ვარ რუსის სპორტმენია მე ვარ ქართველი სპორტმენი და იქ მე მოუთარგმნეს რომ მე არ ვარ საბჭოთა სპორტმენი რუსის ანუ მოკლედ იქაც თვითონ რომ ახლა ეს ადამიანი რომ საქართველოს სახელი რაღაცა შიში და ვთქვათ გაიტანა მაინც და ანუ აი ეს რომ მოხდეს განვითარება ხო პირველში დინამოს სპორტები ნაყოფი იყო იქ სადაც დინამოს სპორტები იყო და იუსტიციის სახელი აი შეიძლება და ანუ 5 დეკემბრის ქუჩაზე არ ვიცი რატო ხო 5 დეკემბრის ქუჩაზეც აეშენებინათ სპორტული საზოგადოება აეშენებინათ მე რასაო აი რატომ არის რომ ეს პერსპექტიული ბავშვი ხო თუ არ თავი უცხოეთში სასწავლებლად ან სადაც არ გადაყარდი და თუნწუთში არებებს თავს ჩოგურს იმიტომ რომ სკოლის დამთავრებისთანავე ხდება ვეტერანი ოფიცერი მის ჩოგურთის თამაშს ეს თუ უხეშად თუ და მერკანტილს და არანაირი ხეირის მოტანა მისთვის არ შეუძლია გარდა იმ დარჩენილი ტრავმებისა რასაც პროფესიული სპორტი დაუტოვებს. რა არის ამის გადაჭრის გზა?
იცით რა არის, აი ზურა მთლად ესეც არ არის. აი ეხლა ჩვენ თუ შევხედოთ, შევხედავთ ჩვენ ახალგაზრდა ბავშვებს, გოგონებს, ბიჭებს 14 წლამდე, ეს ჩვენი ევროპული ნაკრები. ანა შანიძე, მარიამ დალაკიშვილი, ნიკა დავლიანიძე, ზურა ტყემალაძე. ეს ბავშვებია, საკმაოდ კარგად თამაშობენ, რეიტინგშიც კარგად დგანან, ზოგი 10-ში დგას ევროპის, ზოგი 10-თან ახლოს. ეს რას ნიშნავს, ესე იგი, თუ 14 წლამდე ჩვენ ქართულ ბავშვს შეუძლია რომ იდგეს 10-ში და გაუწიოს წინააღმდეგობა ნებისმიერ მოთამაშეს ცენტრალური ევროპის ქვეყნიდან, ესე იგი ამ ბავშვს ნიჭი აქვს. ესე იგი შემდგომ მას ჭირდება გარკვეული ხელშეწყობა, რა თქმა უნდა, გარკვეული ხელშეწყობა, დაფინანსება, მაგრამ აი როგორც ბატონმა ზურა ბრძანა, მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, მე პირადად ვთვლი, რომ პირველი პრობლემა ჩვენი დაფინანსების არ არის, იმიტომ რომ ზოგადად არამარტო ჩუბურჩი, ნებისმიერ სპორტში ფული არასოდეს არ არის საკმარისი. ჩვენი პრობლემა არის ინფრასტრუქტურა. რატომ მიდიან ეს ბავშვები სალაგარეთ სავარჯიშოდ? არ არის მარტო ის მიზეზი, რომ იქ არიან ძალიან ბევრად უფრო კვალიფიციურული მწვრთნელები. იქ არის კარგი პირობები, რომ ბავშვი მოემზადოს. ჩვენ თუ გვექნება ამის საშუალება, რომ ესეთი ბაზა გვექნება თბილისში და არამარტო თბილისში, ეს ნელ-ნელა განვითარდება ჩუბურთის სახეობა რეგიონებშიც. მე ვფიქრობ, რომ აქაც სავსებით შესაძლებელია მომზადება. ისინი, როდესაც არა თეთრი წყარო, აკეთებს წყარო, მაგრამ კურორტია, აკეთებს პეტრეა და ძალიან კარგი ადგილია, ძველი სამული კურორტი იყო, მაგრამ გარემოთ ეს ბავშვი რაღაცა საბავშვო მოედანი გაკეთდა, უბრალოდ თიხის კორტი. ბალდე ახალი კედელი უკან და იყო, მაგრამ როგორია ერთი ბურთი არ გადაუდი არა და ამოვიდა ბალახი და გაფუჭდა. Ну, а кто добавит михедоум да, сказали. Ну, да, მაგრამ აი სიმსაჩე ვისიმო ძალ თიხის კორტი ცოტა ძნელი მოსავლელია, მოგეცეთ. კი ბატონო. Да, вот я ჩვენ რა რეკლამაზე უნდა გავდეთ, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდები ძალიან საინტერესო საკითხები და თქვენ შეგვიძლია დარეკოთ სტუდიაში პირადი ნომერზე 238 31 50 და პირადი რეთერში დასვათ თქვენი შეკითხვა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთა, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენი ქალაქი, ხოლო დღეს სტუმრად ყავს საქართველოს ჩოგურთის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ალესანდრე აკრამიტრეველი და საქართველოს ჩოგურთის ფედერაციის გენერალური დირექტორი ბატონი ზურაბ ქაცარავა, რომელიც აგრეთვე გახლავთ 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშების კოორდინატორი. ჩვენ საუბრობთ პერსპექტივებზე, ბავშვები რა სიხშირით როგორ დადიან ტურნირებზე, რა წარმატებებს არ აღწევენ. თქვა ძალიან წარმატებულია უბრალოდ ბაქშის ვოიაჟები, ასე თქვა, ტურნირებზე რა წარმატებებს მიაღწევენ. პერსპექტიულია ახალგაზრდა გამოჩნდა. ვაკა არის ნამდვილად ჩვენი ერთ-ერთი პერსპექტიული იუნიორი და არა მარტო იუნიორი, უკვე მას დაწყებული აქვს ამ პროფესიონალური ტურნირების თამაში. ხა გახდათ ავსტრალიის ღია პირველობაზე 18 წლამდე. Ну, იქ ეს ნამდვილად არ არის მიზეზი, მაგრამ კენჭის ღრით პირველ კანთესილთან მოუწია პირველი წრის თამაში და ამიტომ იქ ცოტა გაუჭირდა, მაგრამ ნებისმიერი ჩოგბურთელისთვის ალბათ ოცნება არის, როცა ასეთ შეჯიბზე ხვდები თან ძირითად ბადეში. იმიტომ რომ მე ბოლოს ირაკლი ლაბაძის მერე ამაკაცი ჩოგბურთელი მოხვედრილი ჯუნიორების თქვა დიდი შლემის ტურნირზე მე არ მახსოვს. ეს არის ყველაზე დიდი ამ პერიოდში წარმატება, ზღარიარება და სტიმულის მოვალი გარდა. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის ის ზღვარი, რაც მას შეუძლია ჩვენ გაცილებით მეცველოდებით მისგან. მეტრელები მესამე თაობა თამაშობენ. სანდრო მოგეხსენებათ, უკვე დიდი ხანია ტურში და ჩვენი ეროვნული ნაკრების წევრია და საკმაოდ კარგად თამაშობს. ეხლა სტამბულში გახლავთ და იქ ვარჯიშობს. და ნუ მეორე მეტრელიც ირაკლიც ასევე წარმატებით ასპარეზობს და იმედია, რომ ახლო მომავალში ეგეც იქნება ჩვენი ნაკრების წევრი. და კიდევ უფრო მეტი კანდიდატი ეყოლება ნაკრებს, თუ ყვავ ისე გვაგდებით ამ ბიუჯეტს. აი აუხსნა მაყურებელს ეს ჩოგბურთის ფედერაციის ბიუჯეტი. რა სტრუქტურის მიერ თქვა ირსება ეს ბიუჯეტი და არის თუ არა გარე და რაღაც უბრალოდ ჩოგბურთის ფედერაცია და სადღაც ყველა ფედერაციის ბიუჯეტი დამოკიდებულია სახელმწიფოზე, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროზე. წლის ბოლოს ფედერაცია ადგენს სპორტულ გულიდზე და კალენდარს
წარუდგენს ის მიზნებს სპორტის სამინისტროს და იქიდან დგება უკვე საქართველოს ჩოგურ ფედერაციისა და ყველა ფედერაციის ბიუჯეტი. ეს არის ჩვენი ბიუჯეტი, ეს არის ჩვენი სახსრები, რითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ ტერიტორიის განვითარებაში. საქართველოს ჩოგურთის ფედერაციიდან მიზერი შემელია ციფრ დავასახელო, ეს არის $5,000, მაგრამ $5,000, მაგრამ საწაროს ჩვენ იქით ვამორდოთ ორჯერ მეც, ვიდრე ისინი იგვანდებენ აქ დავას. მაგრამ შემიძლია დავასახელო ჩვენი საწარო თანხა, გამიკვირდებათ ალბათ. მე დაразно დაბიყენებია სხვადასხვა სუბობებზე საკითხი ჩვენი საერთაშორისო ჩოგურთში ფედერაციის გადასახადი არის $5,160. ეს არის წლიური გადასახადი მხოლოდ საერთაშორისო ფედერაციაში და ტენის ევროპის ჩოგურთის ასოციაციაში არის 4,300 შვეიცარიული ფრანკი. Ну да, говорит, $9,000 я дам на хлопот. Тунца тавида, როდესაც ახალი ჩალე ჩამოყალიბებული იყო და არსებული ასე ვთქვა, საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდში. ჩვენი ფედერაცია, საერთაშორისო ფედერაცია რაღაცა დახმარებას. როგორც ჩემთვის ცნობილია, მეტი იყო, მაგრამ ერთი გვახარებს, რომ ჩემი გადმოსახედიდან უკვე განვითარება ქვეყანად აღარ გვთვლიან. ანუ რამდენ ახალი ფედერაცია იყო, აქტინებს ვთქვათ. ხო, რა თქმა უნდა და მე რომ დახმარება, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა და შემდგომში უკვე ჩვენი ფედერაციას განვითარდა, იმიტომ რომ 92 წლიდან არის ესე საერთაშორისო ფედერაციის წევრი და ჩვენც ყოველწლიურად ვცდილობთ რომ გავზარდოთ ეს საშეჯიბრო კალენდარი პროფესიონალური ტურნირების საქართველოში. წელს მაგალითად ჩვენ უკვე დაგეგმილი გვაქვს და მაისის დასაწყისიდან ვიწყებთ 14 საერთაშორისო ტურნირი გვაქვს პროფესიონალური დაგეგმილი. მოიცავს ზეგან ვახსენე, ეს იქნება თბილისშიც, თელავშიც, ბათუმშიც და პანტიანშიც. Ну, ცა ხედავენ რომ ესე იგი რაღაც გარკვეულწილად რაღაცა წინსვლა არის, ალბათ თავისთავადაა, აი საბავშვო ჩოგურზე ვსაუბრობდი და გრძელდება კვლავ ეს მე ის პროგრამა, პორტები მე სოციალურად დაუცველი. მე ამ ხარში უდგა სოციალურად დაუცველ ბავშვებს და ისინი ფინანსები, ისინი ფინანსები დამხრა. ისინი არიხდიან გადასაღაც ჩოგურს. ანუ წნელი თქვა, რაც არის ხარჯები და პორტეცარჯები ფარავს. მერია. მერია და ამ სოციალურად დაუცველ ბავშვებს უნდა უფასო ჩაეს. კერძო თქვენ ეს ჯგუფები არსებობს და საკმაოდ საკმაოდ საჭირო არის ბევრი ბავშვი ვარჯიშობს სახეობებში მსგავსი და ძალიან ჩოგურში დაარსებოს ვერის პარკში შეიძლება ვერის პარკში და მაგის პარკში მაგის პარკში მოხდა ხოლმე მოდი ბავშვები საკმაოდ კარგი რაოდენობა ზამბიური არის ნამდვილად კლავ რეკლამამდე გავჩერდი საიტს რომ აი ბავშვი 16 წლის ჩოგურთი გახდეს საუნივერსიტეტო სპორტი. ო, რა თქმა უნდა, აი მე სულ მიყვარს რომ აი მაყურებელსაც უთხრა და ჩოგურთი ძალიან კარგი სახეობაა, ზოგადად ძალიან ლამაზი სახეობაა. ყველასგან ნადალი და ფედერერი გამორიცხულია რომ გამოვიდეს. ეს არის ძალიან კარგი სახეობა, ლამაზი. თუ ბევრი ხალხი ითამაშებს ჩოგურთს, ეს არის ჯანმრთელი ცხოვრება პირველ რიგში. მაგრამ ვინც თამაშობს რაღაც გარკვეულ ასაკამდე და გარკვეული შედეგები არის და შემდეგ რაღაცა წინსვლაში რაღაცა შეფერხებები აქვს, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი, რომელი ბავშვებიც ახლა არიან წასულები ამერიკის შეერთებულ შტატებში, სწავლობენ უნივერსიტეტში, რომლებიც ამ ჩოგბურთის ხარჯზე აბსოლუტურად უფასოდ იღებენ განათლებას. არა მარტო ნიკა ქურდაძე, ძალიან ბევრი ეს უამრავი გვარის და სახელის ჩამოთვლა შეიძლება და ამიტომ თამეს არ არის პატარა თანხები. რა თქმა უნდა. $5,000. რა თქმა უნდა. თავისი კლასმოდი, ნუ ამერიკაში ცურვაზე კალათბურთი ყველაფერი საუნივერსიტეტოდან მოდის და მითუმეტეს იმ პერიოდში და ახლა მომენება დამთავრებული ეს რემონტები და თუნდაც არ იყოს
ყველა უნივერსიტეტს ჰქონდა იმ საშუალება, რომ ამ რემონტის პერიოდში ორი კორტი მაინც არის საფარი, თხეული საფარი გაეკეთებინა, რომელზეც ყველა თითქმის ერთი და იგივე ჯდება, ყველა რომ ზოგის შენახვა უძვირია, ზოგის ნაკლებად უძვირია, მაგრამ მაინც შეიძლება განახლება პერიოდულად, მაგრამ მერაცომ შეიძლება გაეკეთებინა კორტები, ვიც მათ სახელი თამაშობდა იმას ევარჯიშა 2 საათ, 3 საათი რა ნახან ევარჯიშა ადამიანმა. დანარჩენი დრო გაექირავებინათ, ან იგივე ჯგუფები დაიარსებინათ და შემოსავლი წყარო ექნებოდა, სპორტი თავისთავად შეინახავდა ელემენტარულად და პოპულარიზაციას ხელს შეუწყობდა. მეგონი მარკეტი ლოგიკაა და რატო არ არის ეს ნება, ალბათ როგორც ზევიდან უნდა მოდიოდეს. ალბათ გვაქვს მაინც პრობლემა გადაწყვეტილების მიღების კომუნიკაციის. კარგი იქნებოდა ძალიან უნივერსიტეტებში, რა თქმა უნდა, ჩობურთის მოედნები რო ყოფილიყო, მაგრამ აუს არ თქო, ნუ გასაგებია. რამოდენიმე წლის წინ განხორციელდა ეს პროგრამა რამოდენიმე სკოლაში და საკმაოდ ბევრ სკოლაში გაკეთდა ჩოგურთის მოედანები და დღესაც ეს პროგრამა ხორციელდება. პრაქტიკულად მე შემიძლია ვთქვა სრულ ენთუზიაზმზე ჩვენი ორი ასე ვთქვათ ფედერაციის თანამშრომელი და ჩვენი მეგობრები ახორციელებენ ამ პროგრამას. პრაქტიკულად მაგათმა ფიზკულტურის გაკვეთილი რამოდენიმე სკოლაში შეცვალეს ჩოგურთის გაკვეთილით. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, იმიტომ რომ იქაური ბავშვები, რომლებიც მაგ სკოლაში სწავლობენ, შემდეგ ძალიან ბევრი ინტომებს უკვე პროფესიონალურად ჩოგბურთის სწავლას. ზუსტად, რა თქმა უნდა, ზუსტად ეს არის ის სელექცია, რომელიც ჩვენ გვჭირდება, საიდანაც ჩვენ შემდგომში უნდა გამოვავლინოთ ეს ნიჭიერი ბავშვები. ზუსტად სკოლა მოცული დღესდღეობით. ესა საკმაოდ დიდი რაოდენობაა. საოცარი სპორტია ჩვენ. მაგრამ ამ პროგრამას ჭირდება ძალიან დიდი ხელშეწყობა. რაინდების შეჯიბრები და ანუ ჭადრაცაც გავს. რა თქმა უნდა. მარტო დაახლოება და იქეც რომ იყოს ნაჯობია, მაგრამ პლანეტია შემოიფარგლებს. და აი ოლიმპიადის სქემას დაუყურეთ, აი როგორია ესე იგი. ჩვენ ვაკეთებთ სპორტს და ბაზას ხდებით ალბათ. ну мы это შემიძლია ვთქვა რომ ეს ევროპის ახალგაზრდული თამაშების დონის რეგიბრება და არ ამარტო არ ჩატარებულა საქართველოში მე ეს შემიძლია თამამა ვთქვა ეს არის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაში ფესტივალი და უამრავი ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას მათ შორის ასე უნდა ჩვენ მას მიძელი ქვეყანა საქართველო და ამას ძალიან დიდი მუშაობა უძღოდა წინ ამ მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარდა ასგვარია დაწყებული 2012 წლიდან და დამთავრებული ჩამოყალიბებულია უკვე გუნდი, ჩამოყალიბებულია ძველები, რა თქმა უნდა უკვე დიდი ხანია მუშაობენ. არის დაფინანსება, ყოველგვარი შეფერხების გარეშე შემიძლია ვთქვა რომ ესეთი დაფინანსება და ესეთი სასათბურე პირობები ჩოგურთ არ ქონია. ინვენტარი მონაწილეობა საზოგადოებრივ ნებისმიერ ტურნირებზე. ბავშვებს აქ ყველანაირი ხელშეწყობა. და ჩვენ მე მგონი კი არა, ესე იგი სრული მოგზადებული შეხვდებით ამ დიდ ჩვენი საჯები მიიღებენ მონაწილეობა. რა საგულე ჩვენი საჯები მიიღებენ. ისაც ჩამოვარებენ. საჯები მხოლოდ ესე იგი ჩამოვარდეთ ფედერაცია გამოგზავნეს იქ რეფერენს და მის დამხმარეს და თქვა უნდა გამოგზავნეს, მაგრამ ადგილობრივი საჯები მოემსახურებიან ტურნეს. თუმცა არა მარტო ხაზზე, კოშკურის საჯებიც იქნებიან რამოდენიმე, რა თქმა უნდა. მე დიდი გამოცდილება მქონდა მის ბატონობზე, რა თქმა უნდა, დიდი ხანია გქონდა, დიდი გონებია და ოღონდ მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ ჩოგურთის ფედერაცია პერმანენტულად თქვა, ანუ უწყვეტად შერმო კლასის გამრავლებაში ვინაიდან ხშირად არის ეს არამარტო ეგ ვატარებთ ესე იგი ცნობილობა და საჩარ ასამაზნებ უნდელ კურსებს უცვლელი სპეციალისტების მონაწილეობით. დაი როგორ უნდა მოხდეს ადამიანი ჩოგურთში მსაჯად? კოშულა როგორც დაუჭირეს იგი დადიდა ჩოგურთზე ტრავმის გამო გამოეთიჩა, სპორტიც უყვარს, თქვა და თუ კარგი დონის საჯება არც თუ ისე ცუდი შემოსავლის წყაროა. რა ნამდვილად ესე ძალიან შემოსავლის წყაროა. მაგრამ საკმაოდ რთული გზაა. რთული გზაა გასავლელი. რთული გზაა. რა არის საჯირო? ნუ ჯერეთეთი ენთუზიაზმი, მის ენთუზიაზმი. ჩოგურთი კარგი ცოდნა, გამოცდების ჩაბარება, სერტიფიკატის აღება და ინგლისური ცოდნა. ინგლისური ცოდნა. ეს ყველაფერი საქართველოში შეურია ადამიანს. დასაბრუნებელი. ფედერაციაში რუსულად არის.
Ну, федерация да акуалиенებს მას, როგორც არანაირად ჩვენ შეგვიძლია მას ხელი შევუწყოთ, რაღაც გარკვეულ საკითხებში, მაგრამ გამოცდის ბუნებრივია ჩვენ არ ვიბარებთ. ეს წელიწადში ორჯერ ტარდება რომელიღაცა მსოფლიოს რომელიღაცა ქვეყანაში, სადაც ყველა ერთად ესენი ჩადიან და იქ ვიღაცა აბარებს და ვიღაცა ვერა. Ну, ვინც აბარებს, შემდეგ უკვე მას უნახიან საერთაშორისო თუ უცხოეთში. Საკმაოდ ძველი გამოცდებია მე შევიდა კიდე. Да, ჩვენც უნდა საერთაშორისო მაგცენდება ვილიამსმა რომ უთხრა ვებით საიტს. Мы его учили, да. Так, ну, заявой вообще. Да, სადაც ჩოგბურთის სახეობაში მონაწილეობას იღებდა 51 ქვეყანა. ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობა ზურა. ალბათ წარმოგიდგენია როგორი ძნელია რომ მან გარკვეულ შედეგს მიაღწიო. მაგრამ ჩვენმა გოგოებმა ჩვენ სავარაუდოდ სამი კაცი მაგრამ ქვეყნიდან მონაწილეობს ყოველთვის ორი ადამიანი, ორი ბიჭი. ოთხი ადამიანი, მაგრამ ნუ ძირითად ბადეში ესე იგი ბიჭების ბადეში არის ორი ბიჭი და ნუ ასევე გოგოები. რა თქმა უნდა. Ну, а вот что-то вот фундис капитан на ассоциации. Минимум 4. Дрес уже спортивных дохалодовых так вот там туда его гордится заре, тогда ერთ-ერთი წავყვანი ქვეყნის გუნდი აღაპირებს ჩამოვიდა საქართველოში და დაიწყო ჩვენი გარანტიებით და ჩაატაროს ლიგის შეკრება. ერთობლივი შეკრება აი ახალ სტადიონზე და ახალ თვის ოლიმპიურ გუნდთან. ხოლო ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ზიურის ესეთქა ბაზას, ალბათ ესე ხარ როგორც კი ზიური ბაზა იქნება, შეიძლება ეს ხელი სამა და აკვა. Да, родис პირველი გუნდი როდის შეიძლება დავა. აი, გამოგახსენებთ. Ну, ჩვენ ველოდებით ამ ბაზის დამთავრებას და ჩაბარებას აპრილის ბოლოს, მაგრამ ჩვენ 25 მაისს უკვე ასეთი ტესტ ტურნირი გვაქვს დაგეგმილი ოლიმპიადამდე მანდ. რამთლად ტესტ ტურნირიც არ არის, ეს არის საერთაშორისო შეჯიბრი, საერთაშორისო ფედერაციის ეგიდით, ITF-ის 18 წლამდე. ეს საკმაოდ დიდი ღონისძიებაა. ამიტომ ჩვენ უკვე მაგ შეჯიბრს მან უნდა უმასპინძლოთ, სადაც ეს ჩვენი ოლიმპიური ნაკრების წევრებიც მიიღებენ, რა თქმა უნდა, ამ ტურნირში მონაწილეობას და იმედია როგორც უტრეხტიდან ჩვენმა გოგოებმა ჩამოიტანა ეს ბრინჯაოს მედალი. ჩვენ სამშობლოში უნდა გავაოქროთ. აკადემი შეგდება. ცირა ზულა სახში თამაში ყოველთვის ძნელია. ხო, რა თქმა უნდა, მაყურებელი მე ყველა შენგან მეცელოდება, ამიტომ ოდი ასე არ ვთქვათ, მაგრამ ნუ რაღაცა მედალი უნდა მოვიპოვოთ. ხო, ნუ ეს ფაქტურად ჩოგბურ ფეგბურთიც ხო გადავიდა უკვე რაღაცა სპორტს გასწავლა და რაღაცა პოლიტიკის ნაწილი გახდა და ჩოგბურჯი მარტო იბრძვით არა. ხო, ნუ უკეთეს შემთხვევაში წვილში. ბადურობა ყოფს უგერ რთულია, თორემ რთულია. მოტი ნამდვილად და ბძოლა, ბადე გამოყოფილი. იქნება განანაე. აი, კინი. აგარი, იმიტომ ადარებდნენ. ბატონ დიდ ალექსანდრეს მოჭადრაკეს ისინი დაბაშო. მე მის სულებს ადევნ მოჭადრაკის აზროვნებას. ეს ხო ძირითადად ეს ჩოგბურთი ნიჭი ხანდება რა ჯიშან წინას არ უძნობ რას დაგიწყავს მოწდავნელო რომ უკვე ორი სულით სამი წინახარ. Ну, რა თქმა უნდა, მაგის ანალიზი თუ შეგიძლია წინასწარ ნუ ყველა ეგ თულება ნიჭი თორემ და ფიზიკა თქვა ფიზიკურა შეიძლება ადამიან ბენ ჯონსონზე წრაბად ვერ დავის მაგრამ ჩოგბურთი ნაკლებად გამოდგება კარგი და რა არის ჩოგბურთის უახლოესი პერსპექტივა აუცილებელი პროექტი ან პროგრამა ან რეფორმა გასატარებელი თუ გაქვთ ან თუ არ გაქვთ და ამ დროს ვიმოთ ხალხოს მომავალს და მომავალს ისთვის რაღაცნაირად. მუდმივ დაგეგმაში ვართ, ვცდილობთ რომ, რა ვიცი, შეჯიბრებებს გავაორმაგოთ, ბავშვების შეჯიბრებებზე გავუშვათ, მოვიპოვოთ გარკვეული შედეგები. Ну, პირველი ალბათ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამაზე, ძალიან დიდი ღონისძიება გვაქვს წინ ეს ოლიმპიადა, ამიტომ ამზადებთ ჩვენ ნაკრებს.
ბიჭებსაც და გოგოებსაც, ასევე ამზადებით ჩვენი საერთაშორისო შეჯიბრებებისთვის და ნუ რა თქმა უნდა პრიორიტეტი ფედერაციის თასზე ჩვენ ძალიან წარმატებით ვიასპარებეთ და ახლა ალბათ ნომერ 1 მიზანი არის რომ ზაფხულში დევისის თასზეც ბიჭებს გამოვიდნენ წარმატებით. გამოუცხოვრობ ნიგა. ბუთი დავით. ნამდვილად ვეკუთხნის. ძალიან ხანდახან ტრაგიკულად ხდება სულჩი მოვლენები მომდა რა ის როგორ დევისის თასი მეკუთხნის. მე მგონი კარგად დავიწყეთ და უნდა მოდეთ და ესეთ ეს წელიც კარგად უნდა დავამთავროთ. გავედეთ ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება. ასე ჩვენი ჩოგოთის ფედერაცია ჩვენ პროფესიონალ ჩოგოთელებს ცდილობს რომ უაროს და კარგი პირობები შეוכნათ, თუ სახელმწიფო რომ უფრო მეტი ხელშეწყობა იქნება და კეთილინება ადამიანების და რა თქმა უნდა ეს უფრო კარგად აისახება შემდეგ უკვე ჩვენი სპორტსმენების შედეგებზეც. თავისთავად სამოყვარულო ჩოგბურთზე და ვეტერან ჩოგბურთზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემაში აუცილებლად ბატონ ოლა გოგლიძეს მოგწუხს ორად ცოცხალი მატიანე და მე ესეთი იდეა მაქვს დიდხანს უნდა რა გამოუცხადო ეს აყოლოს რომ ვისაც სასახში აქვს ჩოგანი ჩოგბურთი ანუ ერთ ხელში ერთ ჩოგანი მაინც როგორც რომ ყველა სადღაც მივიდეთ ერთ ადგილას, ვინა სტადიონზე, ვინა საზნეობა და ყველა მეტად გადაგვეს ხუთი რომ ეწოდა 2500. ამდენ ადამიანს ყველა ჩოგარი ხელში. ეს არის ეს იდეა, სოთაშორის არსებობს ჯოფლიო ჩოგბურთის ძლე და აი შეიძლება ეს უნდა გაკეთება. ხო, ნუ აი მე შემოგთავაზეთ იდეა ფედერაცია. თქვენ ხართ გენერალ დივანი და თხე და დანარჩენი უკვე როგორ უნდა მოხდეს, ეს უკვე ხოზე. თქვენ აი და თქვენ და პირობას გაძლევთ აუცილებლად გავითვალისწინებთ. რომ უცოდა 2500 რამდენ ადამიანს ყველა შეიძლება ჩოგართან დიდი მადლობა გადაღებისათვის უყურეთ ქართულ არხს გადაცემა ჩვენი ქალაქი და რა თქმა უნდა ითამაშეთ ჩოგბურთი ღმერთმა ამის საშუალება და უნარი მოგცეს